ზაზა გაბუნია პირობას დებს, რომ საკრებულოს ხვალინდელ სხდომაზე გორგასლის ქუჩის მოსახლეობის პრობლემებს გაიტანს. ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის კრწანისის მაჟორიტარობის კანდიდატმა ამჯერად გორგასლის 81 ნომერში მცხოვრები და წყალდიდობის შედეგად დაზარალებული ოჯახები მოინახულა. მოქალაქეები ამბობენ, რომ 13 მაისის სტიქიურმა მოვლენებმა მათი სახლების საცხოვრებლად უვარგისია გახადა. ხელისუფლება კი პრობლემის მოსაგვარებლად თქმით ნაბიჯებს არ დგამს, აცხადებენ ადგილობრივები. მათ უწევს სხვაგან გააგრძელონ საკუთარი ცხოვრება, იცხოვრონ ქირით და დატოვონ საკუთარი სამოსახლო ტერიტორია. ეს იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლებას თავაზობს მიზერულ თანხას, რომელთაც შეუძლებელია მათი შეონ ალტერნატიული საცხოვრებელი გარემო პირობები. ამიტომ მე, ზაზა გაბუნია, ხვალინდელ თბილისის საკრებულოს სხდომაზე დავაყენებ ამ ადამიანების საკითხს, იმისთვის, რომ მათ მიიღონ ადეკვატური ფინანსური შემოთავაზება ხელისუფლების მხრიდან და რაც თავარია, დაიწყოს აი ამ სახლების გამაგრების აღდგენის სამუშაოები.